18 ნოემბრიდან ავერში უპრეცედენტო 10%-მდე ფასდაკლებები გელოდება. Შავი პარასკევის კვირაში 50%-მდე ფასდაკლების გარდა შეიძლება მოულოდნელად მიიღო დამატებით 10%-იანი, 30%-იანი ან 50%-იანი ფასდაკლება ან ჩეკიც კი გაგინოვდეს. წარმოგიდგენია, შესაძლოა შენ იყო ის ადამიანი, ვინც თავის საყვარელ პროდუქტებს, ყველაფერს რაც აირჩია, სრულიად უფასოდ მიიღებს. Чекис განულება შესაძლებელია ავერსის სააფთიაქო ქსელში. Shop ავერსის სარგებლობისას, თვითმომსახურების აპარატის გამოყენებისას. Ჰო, აუცილებელია მტრედი ბარათის გატარება. Გააგებინე მეგობრებს ჩვენი ამბები და არ გამოტოვო შავი პარასკევის კვირეული ავერსში.